The Roof. ეს ის ახალი ლოკაცია, რომელიც ღამის ცხოვრების მოყვარულებს თავისთან კარგი საღამოების გასატარებლად ეპატიჟება. განახლებული ინტერიერი, ქართულ-ევროპული სამზარეულო, ქართული ბენდები, მომღერლები და დიჯეი. ყველაფერი The Roof-ის სივრცეშია გაერთიანებული. ლაუნჯ-ბარის გახსნაზე კი სტუმრების განწყობაზე ჯგუფმა ნონსტოპი და დიჯეი საბა აბრამიძე მიზრუნეს. ლელა წორწომიამ, მაკა ზამბახიძემ და სალომე ჩიტაძემ ჯგუფ ნონსტოპთან ერთად მსმენელებისთვის ცნობილი ჰიტები შეასრულეს. შესაბამისად, ახალ ლაუნჯ ბარში შეკრებილმა საზოგადოებამ დრო არაჩვეულებრივად გაატარა. საღამო კიდევ ერთი ულამაზესი კლუბი შეემატა დედაქალაქს რუფი, სადაც მართლაც ძალიან კარგი გარემო არის. და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ საკონცერტო სივრცე არის მაქსიმალურად გათვალისწინებული. დღეს არაჩვეულებრივი ჯგუფი მუშაობდა ნონსტოპი, მაკა ზამბახიძე, მე, ნოდი კოტატიშვილი და ვფიქრობ, რომ არაერთ საინტერესო საღამოს შესთავაზებს მოსულ სტუმრებს ტერასა რუფი. ეს არის რუფის გახსნა, ვი რუფის და მინდა მიულოცო ამ ძალიან ლამაზ გარემოში. დღეს ძალიან ბევრი ლამაზი ადამიანია თავმოყრილი, მათ შორის ნონსტოპი უკრავს დღეს და ჩვენც მეც ვიმღერებ, ლელაც იმღერებს და ძალიან სასიამოვნო საღამო გაიმართება. სააკაძის დაღმართი ნომერით 11. ეს The Roof-ის მისამართია, რომლის გრანდიოზულ გახსნას ცნობილებიც დაესწრნენ. მიხარია, რომ კიდევ ერთი ახალი კლუბი გაიხსნა. მე ვფიქრობ, რომ კონკურენციას გაუწევს საკმაოდ ძლიერად. ძალიან კარგი საღამო იყო, რაც იშვიათია დღევანდელ სიტუაციებში. მე ძალიან მომწონს პირადად და ვფიქრობ, რომ ხშირი სტუმარი ვიქნები. ძალიან ვისიამოვნე დღეს. ძალიან კარგი ინტერიერია ისეთი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ აქ მართლაც რომ კარგი დრო გაატარონ. მუსიკა ყოველთვის ხარისხიანი იქნება სამზარეულოდ და განწყობას, რა თქმა უნდა, და ძალიან ბევრი ლამაზი ადამიანი და შემოგვიერთდი ყოველ დღე, ყოველ კვირა. საოცარი გარემო, საოცარი ხალხი. ალბათ ძალიან მაგარია რუფი. შევდო აქტორი. ელოდები თუ ყოველთვის რუფი. ასე რომ, თუ საღამოს კარგი დროის გასატარებლად ადგილს ეძებთ, თვალი ადევნეთ The Roof-ის Facebook გვერდს და თქვენთვის სასურველი ივენთის დრო კარგად მოინიშნეთ.